მინდა კითხოთ, რით იწყება ექიმის და პაციენტის ურთიერთობა? ნუ ღიმილით, რა თქმა უნდა, ღიმილით და შემდეგ ეს ხელოვნება. ეს ხელოვნება. მაგრამ სამედიცინო თვალსაჩინოდ პირველი რაც ხდება პაციენტთან ექიმის კონტაქტის შემთხვევაში ეს არის ანამნეზის შეგროვება. რა თქმა უნდა, გადამწყვეტი მნიშვნელობა დიაგნოზის დასმაში აქვს ანამნეზს. ანამნეზს კი ბატონო, სიმპტომების მოგროვება და გარკვეული დასკვნების გაკეთება, მაგრამ მხოლოდ ესეც არ არის საკმარისი, როგორც ვიცი, დიაგნოზის დასასმელად. დიაგნოზის სიზუსტისთვის საჭიროა სხვადასხვა კვლევების ჩატარება, რომ მოხდეს დადგენა სხვადასხვა პათოლოგიის ან დაავადების. კი ბატონო, და ესე იგი, ანალიზები კეთდება ორ შემთხვევაში. ეს არის საპროფილაქტიკო მიზნით, დაუშვათ გეგმიურად, წელიწადში ერთხელ ან ორჯერ. სხვადასხვა, ესე ვთქვათ, პარამეტრების შემოწმება ამ კონკრეტული სისხლის საერთო ანალიზით მინიმუმ და სხვა შემთხვევაში აი უფრო სპეციფიკურად კონკრეტული მიზეზით შეიძლება ადამიანს დაჭირდეს კონკრეტული დიაგნოზისთვის რაღაცა სპეციფიური ანალიზი, ხო? კი ბატონო. აი თიკა შენ თუ იცი, რამდენ ხნიანი ისტორია აქვს და როდიდან კეთდება, რომელი წლიდან კეთდება სისხლის საერთო ანალიზი. აი თუ გაქვს დაახლოებით წარმოდგენა. წარმოდგენა არ მაქვს, რა ვიცი. აი ნუ ესე იგი ლაბორატორია უნდა იყოს, ხო, როდი შეიძლებოდა მე-20 საუკუნეით მნიშვნელოვნად და მოდი დასაწყისი ავიღოთ. მე-20 საუკუნის დასაწყისში, მოდი ესე. ნუ გაგიკვირდება და ეს უფრო ადრე კეთდებოდა. სისხლის საერთო ანალიზი დასაბამს იღებს 1800-იანი წლებიდან. უი, რასა. მოგეხსენება და ალბათ დამეთანხმები და მიხვდები, რომ მაშინ არასათანადო პირობებში კეთდებოდა ყველაფერი ეს და რა თქმა უნდა, ნუ დიაგნოსტირება და ზუსტი ანალიზის პასუხის მიღება ვერ ხერხდებოდა. უამრავი მიზეზის გამო. თუმცა მინდა გითხრათ, რომ 1950-იანი წლებიდან მოხდა რევოლუცია, გადატრიალება, ასე ვიტყოდი. ამ დროიდან ხდება ყველანაირი ანალიზის ზუსტად დასმა და დიაგნოსტირება. თიკა, მინდა გითხრა, რომ დღესდღეობით არსებობს უამრავი ტიპის კვლევა სისხლის საერთო ანალიზიდან დაწყებული. ზოგი უჯრედებს ითვლის, ზოგი მოლეკულებს ითვლის, ზოგი ჰორმონს. უმნიშვნელოვანეს კვლევას წარმოადგენს სისხლის საერთო ანალიზი, სადაც იქ თქვა ითვლება ფორმიანი ელემენტები და სარკი არის თქვა სისხლის საერთო ანალიზი ადამიანში მიმდინარე ზოგადი ჯანმრთელობის და ასე თვლიან და თვლით ექიმები, მაგრამ მინდა გითხრა, რომ უამრავი ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერება არსებობს, რომლის გამოკვლევა ხორციელდება ლაბორატორიული კვლევებით. ეს შეიძლება იყოს ჰორმონები, ეს შეიძლება იყოს მიკროელემენტები, ეს შეიძლება იყოს ელემენტარული გლუკოზა, ანტისხეულები და უამრავი კვლევა, რომელთაც ისმევა საბოლოოდ დიაგნოზი. ასევე აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და გვესმოდეს ჩვენ, რომ სისხლის ანალიზის პასუხი ეს დიაგნოზი არ არის. ეს არის ინფორმაცია ექიმისთვის დამხმარე საშუალება, რაც ეხმარება ექიმს, რომ კონკრეტულ პათოლოგიაზე იფიქროს და უფრო შემდგომ აი ამ ანალიზებით უფრო დასვას დიაგნოზი. ანუ მაგალითად სისხლის საერთოში თუ დაბალია ჰემოგლობინი, დიაგნოზი ვერ იქნება, რომ ეს არის ანემია? მაშინ ანემია რის გამო? აი რკინა-დეფიციტური ანემია თუ არის, რკინის შემცვლელობა მარტივად რო გითხრა, სისხლში არის შემცირებული, ამ დროს ნუ უნდა ვიფიქროთ ან შეწოვის პრობლემაზე, ან ფარულს სისხლდენაზე. და მაინც დიაგნოზი სხვა რამე შეიძლება აღმოჩნდეს და უბრალოდ შედეგი დაბალი ჰემოგლობინი. ხო, სწორად. კი, და ამ დროს საჭირო კიდე სხვა კლინიკო-ლაბორატორიული კვლევების ჩატარება. თიკა, მინდა გითხრა, რომ სისხლის საერთო ანალიზი ეს წარმოადგენს სარკეს, თქვათ, მაგრამ მასში მიმდინარე რაღაც დარღვევები არ მიუთითებდეს რომელიმე დაავადების სიმწვავეზე. ანუ არ იყოს სერიოზული პათოლოგიური პროცესი ორგანიზმში. ანალიზების ჩატარების საფუძველია რეგულარული პროფილაქტიკური შემოწმება, რომელიც ამოწმებს ჯანმრთელობის საერთო მდგომარეობას ყოველგვარი სიმპტომის არსებობის გარეშე, უბრალოდ პრევენციისთვის ეს ყველაფერი. სკრინინგული ტესტი ეს კეთდება მაშინ, როცა სიმპტომები არ არის, თუმცა არსებობს რომელიმე დაავადებების ან რომელიმე დაავადების განვითარების რისკი. მასში, როდესაც თავს გრძნობთ ცუდად და გაქვთ კონკრეტული სიმპტომები და ექიმი სიმპტომების შესაბამისად ნიშნავს სხვადასხვა ანალიზებს, ამ დროს მონიტორინგი მკურნალობის მერე ტარდება მაშინ, როდესაც პაციენტი გადის მკურნალობის გარკვეულ კურსს და შემდეგ კი ინიშნება რეგულარული ტესტირება.
მკურნალობის წარმატების გადასამოწმებლად. თიკა, მინდა გითხრა რომ დამეთანხმები რომ როდესაც ვლაპარაკობ ჯანმრთელობას და მედიცინის იმ დარგზე, რასაც ლაბორატორიული მედიცინა ქვია, აქ უნდა იყოს მაღალი ხარისხი და სანდოობა, ვინაიდან სწორედ ხარისხი და სანდოობა განსაზღვრავს შემდეგ ავადმყოფის გამოსავალს. ერთი ის გულისტკივილიც უნდა ვთქვა, რომ ხშირად ხდება ისე, რომ სხვადასხვა ლაბორატორიაში ერთსა და იმავე დღეს აღებული ანალიზი სხვადასხვა მაჩვენებელს აჩვენებს, ეს ექიმსაც ურთულებს ნამდვილად საქმეს, პაციენტს ხო კიდე უფრო სასოწარ კვეთილს ტოვებს, იმიტომ რომ რომელს ერთს უნდა ენდო ძალიან რთულია, ამიტომ მნიშვნელოვანია ამაზე საუბარი და რა თქმა უნდა ეს ანალიზის ხარისხი ალბათ განსაზღვრავს წარმატებულ მკურნალობის გეგმასაც ხო თავისთავად, ზუსტი ანალიზი. მოდით ახლა დავიმატოთ სტუმრები და კიდევ უფრო გავაფართოვოთ, ასე ვთქვათ, ექიმთა წრე და მათთან ერთად ვიმსჯელოთ უკვე სწორი ანალიზის მნიშვნელობაზე და სწორ გადაწყვეტილებებზე, რის მიხედვითაც შემდეგ ექიმი ხელმძღვანელობს. ჩვენთან დღეს სტუმრად მოვიდნენ კლინიკა ენმედიცის ექიმი ენდოკრინოლოგი ნათია ქათამაძე და ლაბორატორიის ხარისხის კონტროლის მენეჯერი ნინო პოპიაშვილი. მოგჯანჯით, მეგობრებო. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ტრადიციულად ქართული წყალი მინდა შემოგთავაზოთ. წყალი მთის მათვისა, ვისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით მიირთვით. წყალი მთის 0% ბრომატით. ნათია, მოდით დავიწყოთ თქვენთან საუბრით. რა მნიშვნელობის არის ანალიზის სიზუსტე განსაკუთრებულად დაუშვათ თქვენი პროფილისთვის, ენდოკრინოლოგისთვის? მოგესალმებით, მიხარით რომ თქვენი სტუმარი ვარ. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ლაბორატორიული ანალიზების სიზუსტე ყველა სპეციალისტისთვის, ყველა პროფილის ექიმისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა განსაკუთრებით ენდოკრინოლოგისთვის. ჩვენ ვიკვლევთ ჰორმონალურ დარღვევებს, ჩვენ ვიკვლევთ ჰორმონებს, შესაბამისად არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც ეს ანალიზები, რაც ჰორმონებს ეხება, საკმაოდ მგრძნობიარეა, ჭირდება საკმაოდ ესე ვთქვათ მაღალტექნოლოგიური ანალიზატორები. იმის გამო რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული გარკვეულწილად ჩატარებული ანალიზის სიზუსტეზე, ხშირად გვიჭირს ხოლმე დროულად და სწორად მკურნალობის დაწყება, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ვერ ხდება სათანადო სიზუსტით განსაზღვრა, ვიღებთ ხოლმე ცრუ დადებით, ცრუ უარყოფით შედეგს და შესაბამისად გარკვეულწილად დაავადების მკურნალობაც შედარებით გვიარდება. ამიტომ ენდოკრინოლოგისათვის სწორად ზუსტად განსაზღვრული ჰორმონები არის უმნიშვნელოვანესი. სულ უარყოფითი ახსენეთ. ანუ რა თქმა უნდა, მკურნალობასაც ვერ იწყებთ, იქიდან გამომდინარე თუ არ ხართ დარწმუნებული სიზუსტეში. რეალურად როგორ ხდება ექიმის ყოველდღიურ პრაქტიკაში? ჩვენთან მოდის პაციენტი, სინჯავთ, ანუ ვაგროვებთ დეტალურ ანამნეზს, ეჭვი გვაქვს გარკვეულ დაავადებაზე, სვამთ ეგრეთ წოდებულ წინასწარ დიაგნოზს და შემდგომ უკვე ველოდებით ლაბორატორიული კვლევის შედეგებს, ვინაიდან გვინდა რომ დავადასტუროთ ჩვენი წინასწარი დიაგნოზი. წარმოიდგინეთ კლინიკური სურათი, როდესაც სრულად ჩამოყალიბებული გვაქვს დავსვით წინასწარი დიაგნოზი და მოგდის გარკვეული ანალიზები, რომელიც პრაქტიკულად ჩვენს კლინიკურ წინასწარ დიაგნოზს გამორიცხავს. აი ამ შემთხვევაში ძალიან დიდი პრობლემა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩატარდეს ანალიზი მაღალტექნოლოგიური კვლევებით, ჩატარდეს ძალიან დიდი სიზუსტით, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, უფრო თავისუფლად შევძლოთ დროულად და სწორად მკურნალობის დაწყება. ახლა საინტერესოა ზოგადად რა ტიპის ესე ვთქვათ კვლევებზე და ანალიზებზე საუბრობთ თქვენი ლაბორატორიის შესაძლებლობებით. ბატონო, მოგესალმებით. კლინიკა ენმედიცში დაახლოებით 1000-მდე სახეობის კვლევა კეთდება, სხვადასხვა მიმართულებით, ესენია ბიოქიმია, ჰემატოლოგია, იმუნოლოგია, სეროლოგია, ალერგოლოგია, ასევე გვაქვს ციტოლოგიური, მორფოლოგიური და იმუნოჰისტოქიმიური კვლევები. ეს კვლევები პაციენტს შეუძლია ჩაიწეროს როგორც ადგილზე, ასევე გვაქვს მისი სურვილის შემთხვევაში ბინაზე გამოძახების სერვისიც. და ანალიზირების პროცესის დასრულებისთანავე პასუხები გადაეგზავნება მისთვის სასურველ პოსტაზე, მეილის სახით, კი. ასე შემდეგ. ეგეც კარგია რომ გამარტივდა აქაც ცხოვრება. თუმცა არის რაღაცები, რაც რჩება, ასე ვთქვათ, უცვლელი და უმნიშვნელოვანესი. აი მაგალითად კონკრეტული ციფრები, სიზუსტით, როდესაც ვსაუბრობ ჩაქრიან დიაბეტზე, ხო? აი რა ხდება აქ, რა ანალიზებია საჭირო და რაც დომილებაში შეიძლება დაუშვათ ექიმი შეიყვანოს არასწორმა ანალიზის პასუხი. ანუ ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ შაქრიანი დიაბეტის გავრცელებამ ლამის პანდემიის სახე მიიღო და შეიძლება ითქვას, რომ 10-დან 1 ზრდასრული ადამიანი დღეს მსოფლიოს მასშტაბით დაავადებულია შაქრიანი
შაქრიანი დიაბეტით. ეს ძალიან საგანგაშო, ესე ვთქვათ, მონაცემია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დიაბეტის წინარე მდგომარეობის, ესე ვთქვათ, სწორი დიაგნოსტირება, იგივე პრედიაბეტის დიაგნოსტირება, ვინაიდან ამ ეტაპზე ჩვენ სრულად შეგვიძლია პროცესი შევაჩეროთ და ესე ვთქვათ, თავიდან ავირიდოთ შაქრიანი დიაბეტის, ესე ვთქვათ, განვითარება. ხშირად გვსმენია, ალბათ პაციენტებისგან, ალბათ ყველასგან, რომ როგორც წესი, შაქარს იზომავენ გლუკომეტრით. გლუკომეტრი ეს არის ძალიან მარტივი აპარატი და გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ თვითკონტროლის საშუალებად. ანუ არც ერთ შემთხვევაში ის არ წარმოადგენს შაქრიანი დიაბეტის, ესე ვთქვათ, სადიაგნოსტიკო ხელსაწყოს. შაქრიანი დიაბეტის დიაგნოსტირება აუცილებლად უნდა მოხდეს ლაბორატორიულ პირობებში, უნდა მოხდეს აუცილებლად ვენური სისხლიდან. ამ შემთხვევაში პირველ ეტაპზე, როდესაც ჩვენ გვაქვს შაქრიანი დიაბეტის არსებობაზე ეჭვი ან პრედიაბეტის არსებობაზე ეჭვი, აუცილებლად ვახორციელებთ გარკვეულ ანალიზებს. ანუ არ არის საკმარისი მხოლოდ ერთი ანალიზის ჩატარება. შეიძლება ეს იყოს უსმოთ გლიკემიის განსაზღვრა, ჭამის შემდგომი განსაზღვრა, ვიყენებთ ხოლმე 75 გრამი გლუკოზით დატვირთვის ტესტს, გლიკოზირებულ ჰემოგლობინს, ძალიან დიდი ჩამონათვალია. ანუ ამით ეს ლიპიდური ცვლა, რომელიც შაქრიან დიაბეტთან, ესე ვთქვათ, ძალიან ხშირად ასოცირებულია, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ ეტაპზე უნდა მოვახდინოთ დადასტურება, ნამდვილად არის თუ არა შაქრიანი დიაბეტი, ან თუ არის პრედიაბეტი. თუ შაქრიანი დიაბეტია საუბარი, შემდგომი ეტაპი არის ხოლმე როგორც წესი ტიპობრიობის განსაზღვრა. დიახ, ნათელია, რომ ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი როგორც წესი ბავშვებში ვითარდება, ინსულინის დეფიციტით მიმდინარეობს, მაგრამ არის დიაბეტის იშვიათი ფორმები, ეგრეთ წოდებული ლადა დიაბეტი, რომელიც მიმდინარეობით ძალიან გავს ტიპ 1 დიაბეტს, ანუ ინსულინის შედარებითი უკმარისობით ხასიათდება, თუმცა ვითარდება შედარებით, ესე ვთქვათ, დიდ ასაკში. ამიტომ ამ მხრივ სწორად ჩატარებულ კვლევებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, სწორად დაგეგმილ კვლევებს და შემდგომში უკვე მთელი მკურნალობა დამოკიდებულია დროულად დასმულ დიაგნოზზე. იგივე პრედიაბეტის შემთხვევაში თუ აქტიურად ჩავერავით, ფაქტიურად ვაჩერებთ შაქრიანი დიაბეტის განვითარებას. ამიტომ ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოდი ფარისებრი ჯირკვალზე გადავიდეთ და კითხავთ, რომ აი რა ლაბორატორიული კვლევები არის საჭირო იმისთვის, რომ უბრალოდ ვნახოთ მუშაობს თუ არა კარგად ჩვენი ფარისებრი ჯირკვალი და მისი არის თუ არა მისი დისფუნქცია. კი ბატონო, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები ასევე ძალიან გავრცელებულია. ჩვენ ხშირად გვისაუბრია ფარისებრი ჯირკვლის კვანძოვან დაავადებაზე, იგივე ფარისებრი ჯირკვლის კიბოზე, ეს ცალკე საკითხია და მისი დიაგნოსტირება ძირითადად ინსტრუმენტალური კვლევებით ხდება. თუმცა ხშირად გვავიწყდება ხოლმე ის, რომ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციური ცვლილება შეიძლება განვიხილოთ როგორც დამოუკიდებელი, ესე ვთქვათ, დაავადება, ანუ სტრუქტურული ცვლილებების გარეშე შესაძლებელია იყოს ფუნქციური ცვლილება. ძირითადად, როგორც ყველა ენდოკრინული დაავადება, ფარისებრის დისფუნქციაც იყოფა ორად. ეს არის ჰიპოთირეოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქცია და ჰიპერთირეოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის გაძლიერებული ფუნქცია. საქმე იმაშია, რომ ამ ორი მდგომარეობის გამომწვევი შეიძლება იყოს სხვადასხვა დაავადება. თუ სწორად არ დავსვამთ დიაგნოზს, არ იქნება წარმატებული მკურნალობა. ზოგიერთი სახეობა ჰიპოთირეოზის, ანუ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქციის, მაგალითად, როგორიც არის სუკლინიკური ჰიპოთირეოზი, საერთოდაც არ საჭიროებს მკურნალობას, მხოლოდ დინამიკაში დაკვირვებას. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჰიპოთირეოზს შესაძლებელი ახასიათებდეს ისეთი კლინიკური ჩივილები, რომელიც ასევე დამახასიათებელია სხვა დაავადებისათვის. მაგალითად, ძალიან გავრცელებული რკინა დეფიციტური ანემიისათვის. თუ კი ჩვენ სწორად ვერ მოვახდენთ დიფერენცირებას, შესაძლებელია დავიწყოთ მკურნალობა ერთი პათოლოგიის, დაგვრჩეს ესე ვთქვათ ყურადღების მიღება მეორე დაავადება და რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში პაციენტთან არ გვექნება ესე ვთქვათ ვერ მივაღწევთ იმ სასურველ შედეგს, რაც გვინდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დაიგეგმოს ლაბორატორიული კვლევები და უკვე ლაბორატორიულმა კვლევებმა მოუქცეს საშუალება დავნიშნოთ სწორი მკურნალობა. აი ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენეთ სწორად ჩატარებული კვლევები, სწორი დიაგნოზის მნიშვნელოვანი და ლაბორატორიები, სადაც განსხვავდება ხოლმე ასე ვთქვათ პასუხები, ხო? ნინოს მინდა ვკითხო, აი რა ესე ვთქვათ, რა არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ლაბორატორიისთვის ზოგადად, რომ სიზუსტით მიიღოს პასუხი, რომელიც ასე ძალიან ჭირდება ექიმსაც და პაციენტსაც და რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ეს ცდომილება? ლაბორატორიის გამართულად მუშაობისთვის აუცილებელია მაღალტექნოლოგიური ავტომატური ანალიზატორები.
კლინიკა მედიცინის ლაბორატორიაში ეს ნამდვილად დაგვხდებათ. გვაქვს სიმესის ფირმის უახლესი დონის ანალიზატორები, ყავს მაღალკვალიფიციური კადრი, რაც აუცილებელია ასევე ლაბორატორიის გამართულად მუშაობისთვის, რომლებიც ხშირად გადიან ტრეინინგებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაშიც. თანაბრად მნიშვნელოვანია ადამიანური რესურსი და ასევე აპარატიც. ასევე აპარატიც, მაგრამ გარდა ამისა, ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი აპარატის გამზომი მექანიზმი. ეს არის პირდაპირ ქემიოლუმინესცენციის მეთოდი. მისი უნიკალურობა გამოიხატება იმაში, რომ ის იძლევა მაღალმგრძნობიარე და სპეციფიურ პასუხს. ეს ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია გაზომოს ნივთიერების ისეთი მცირე კონცენტრაციაც კი ნიმუში, რასაც სხვა ანალიზატორები ვერ გაზომავენ. გარდა ამისა, აუცილებელია ლაბორატორიის ხარისხის კონტროლი, როგორც ყოველდღიურად, ასევე ლაბორატორიის გარე ხარისხის კონტროლი, რომელიც დიდი ხანია ჩვენ არის საერთაშორისო რაღაცა დაკვირვების, ესე ვთქვათ, ქვეშ იმყოფება ენმედიცის ლაბორატორია. რას გულისხმობთ, რა სიხშირით ხდება და დაუშვათ? ეს დაახლოებით წელიწადში 10 ჯერ, ესე რომ ვთქვათ, თითქმის ყოველთვიურად ჩამოდის. ეს არის ბრმა მეთოდით მტარდება, ჩამოდის ესე იგი სანიმუშო საკონტროლო ხსნარები, რომელსაც ჩვენ ვუშვებთ ანალიზატორებზე, სხვადასხვა ანალიზატორებზე და სხვადასხვა ტესტებისთვის, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა კვლევებისთვის. მათში კონცენტრაცია ჩვენთვის წინასწარ არ არის ცნობილი, ანუ მისაღები ნივთიერების კონცენტრაცია რა უნდა იყოს პასუხი, ჩვენ არ ვიცით წინასწარ. ხდება ვაგზავნით ამ პასუხებს. ნიმუშების გაანალიზება, ვაგზავნით ამ პასუხებს უკან შვეიცარიაში და ხდება მერე ამ ანალიზების ინტერპრეტაცია, შეფარდება სხვა ქვეყნების ლაბორატორიებთან და საბოლოო პასუხის, დადებითი პასუხის მიღების შემდეგ გვენიჭება ლაბორატორიის ხარისხის კონტროლის სერტიფიკატი. ჩვენ უკვე 2004 წლიდან თანამშრომლობთ ამ კომპანიასთან ჟენევაში, შვეიცარიაში. და საინტერესოა, ერთი ვიცი ნამდვილად, როდესაც დადიხარ ექიმთან და იქვე არის ლაბორატორია, ძალიან კომფორტულია პაციენტისთვის, მაგრამ ექიმისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამას და ზოგადად ლაბორატორიისთვისაც რა მნიშვნელობას ატარებს, აი ადგილზე არსებული, ესე ვთქვათ, ეს მხარდაჭერაც. ადგილზე ჩატარებულ კვლევებს, რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანია ექიმი კლინიცისტისთვის. ჩვენ ყველა კვლევას ვატარებთ ადგილზე. გარდა ამისა, გვაქვს ისეთი იშვიათი კვლევებიც, რომელიც სხვა ლაბორატორიებში არ კეთდება, ან არ კეთდებოდა. პაციენტისთვის ძალიან კარგია ეს, რადგანაც მას ეზოგება როგორც თანხა, ასევე დრო და ხდება დაავადების დროული და სწორი დიაგნოსტირება და როგორც ვიცით, ექიმი კლინიცისტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია სწორად და დროულად დასვას დიაგნოზი, რადგანაც 80% დაახლოებით ლაბორატორიული შედეგებიდან მიიღება დიაგნოზი. მადლობა ძალიან დიდი ჩვენთან რომ მოხვედით, იმიტომ რომ იმდენად ხშირად გქონდათ ადამიანებს გქონდა ესეთი შეკითხვა, რომ რატომ შეიძლება იყოს ერთსა და იმავე დღეს აღებული ანალიზი ერთ კლინიკაში სხვა პასუხით და მეორე კლინიკაში სხვა პასუხით, რომ ჩვენ პასუხი არ გქონდა ამაზე და ამიერიდან უკვე ვიცით რატომ შეიძლება ეს ხდებოდეს. ამიტომ ესე ვთქვათ, სანდო ლაბორატორია არის ნახევარი გზა მაინც სწორად გავლილი, სწორი დიაგნოზისკენ და მკურნალობისკენ. მეორე ნახევარი უკვე ექიმს ეკისრება და რაც თავარია, ეს ყველაფერი სიზუსტით ხდება. მადლობა თქვენ. მადლობა. მადლობა.